Ახლა ჩვენი რუბრიკა იმედის დილის მთავარი ექიმი შეგახსენებთ რუბრიკის სპონსორია ქირურგიის ეროვნული ცენტრის ახალი ციფრული PET-CT. Რუბრიკას წარმოგიდგენთ ქირურგიის ეროვნული ცენტრის ციფრული PET-CT. Სწორედ ჩვენმა სპონსორმა ქირურგიის ეროვნულმა ცენტრმა უმასპინძლა კახეთში სამეცნიერო კონფერენციას ბირთვული მედიცინა ონკოლოგიაში. Რომელიც კიბოს დიაგნოსტირების უალტერნატივო მეთოდის მნიშვნელობას მიეძღვნა, პეციტიზია საუბარი. Მონაწილეობა მიიღეს ბირთვული მედიცინის მოწვეულმა პროფესორებმა იაპონიიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ესპანეთიდან, გერმანიიდან, თურქეთიდან და რა თქმა უნდა საქართველოდან. Ახლა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ თათა გულიკაშვილის რეპორტაჟი. Ქირურგიის ეროვნულ ცენტრში, საქართველოში, აღმოსავლეთ ევროპასა და აზიაში პირველი კიბოს დიაგნოსტირების უნიკალური ციფრული პოზიტრონ ემისიური კომპიუტერული ტომოგრაფი ფუნქციონირებს. Მეცნიერების მხრიდან ოქროს სტანდარტად შეფასებული პეტკატე საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ მცხოვრებ ონკოლოგიურ პაციენტებს უმაღლესი ხარისხის, უმნიშვნელოვანესი დიაგნოსტიკური კვლევის ჩატარების უნიკალურ შესაძლებლობას აძლევს. Soplios წამყვან ქვეყნებში PET-CT-ის კვლევის გარეშე ონკოლოგიური პაციენტის მიმართ დიაგნოზის დასმა, კვლევის დაწყება ითვლება უკვე არამარტო უცოდინებად, არამედ დანაშაულად, ვინაიდან PET-CT-ის სურათის გადაღების დროს 2 მმ-ის და მეტი წარმონაქმნის სიმსივნური უჯრედები ყველაფერი ჩანს ასევე არის თუ არა მეტასტაზები ორგანოში, ამიტომ ამ კვლევას აქვს უდიდესი მნიშვნელობა იმისათვის, რომ ონკოლოგიურ პაციენტებში მიღწეული იქნა საუკეთესო შედეგები, ისე როგორც ეს არის მსოფლიოს სამყარო ქვეყნებში. Კიბოს დიაგნოსტირებაში ამ უალტერნატივო მეთოდის მნიშვნელობაზე ისაუბრეს საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციაზე, რომელსაც კახეთში ქირურგიის ეროვნულმა ცენტრმა უმასპინძლა. Კონფერენცია თემაზე ბირთვული მედიცინა ონკოლოგიაში ჰიბრიდულ რეჟიმში გაიმართა და მონაწილეობა მიიღეს ბირთვული მედიცინის მოწვეულმა პროფესორებმა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ესპანეთიდან, გერმანიიდან, იაპონიიდან, თურქეთიდან და საქართველოდან. Ბოლო პერიოდში ბევრი ადამიანი მიმართავდა PET-CT-ის დიაგნოსტიკისთვის სხვა ქვეყნებს. თუმცა ამერიდან პაციენტებს შეუძლიათ ეს მომსახურება მიიღონ საქართველოში. Ამ შეხვედრაზე ჩვენ ვისაუბრეთ PET-CT-ის როლზე. Როგორ გამოვიყენოთ ის და რამდენად მნიშვნელოვანია ეს აპარატი დიაგნოსტიკური კვლევისთვის? Კონფერენციის ფარგლებში ქირურგიის ეროვნული ცენტრის მაღალკვალიფიციურმა ონკოლოგებმა და სამედიცინო ფიზიკოსებმა საინტერესო კლინიკური შემთხვევები წარადგინეს და დამსწრეებს პრაქტიკული გამოცდილება გაუზიარეს. Უცხოელმა სტუმრებმა ონკოდაავადებების დიაგნოსტირება მკურნალობაში ბირთვული მედიცინისა და პოზიტრონულ ემისიური კომპიუტერული ტომოგრაფიის როლზე ისაუბრეს, რომელიც ადამიანის ორგანიზმს მთლიანად იკვლევს და დეტალურად ავლენს ისეთ წარმონაქმნებს, რომლებიც კომპიუტერული ტომოგრაფიის, მაგნიტურ-რეზონანსული კვლევისა და სხვა რადიოლოგიური გამოკვლევების დროს არ ჩანს. Თურქეთში უკვე დიდი ხანია, რაც პოზიტრონ ემისიური კომპიუტერული ტომოგრაფიული დიაგნოსტიკა არსებობს და მოხარული ვარ, რომ ეს მეთოდი საქართველოშიც ქირურგიის ეროვნულ ცენტრში დაინერგა. Მე ვიმედოვნებ, რომ მომავალში ეს ბევრ ადამიანს გადაარჩენს. Მაღალტექნოლოგიური პოზიტრონულ ემისიური ტომოგრაფია ერთდროულად ორი კვლევის, პოზიტრონ ემისიური ტომოგრაფიისა და კომპიუტერული ტომოგრაფიის ჩატარების შესაძლებლობას იძლევა. შესაბამისად, საბოლოოდ ორი უნიშნულოვანესი კვლევის მონაცემთა შეჯამება ხდება, რაც მკურნალობის ტაქტიკას მნიშვნელოვნად ცვლის. PET-CT-ი კვლევა ტარდება თბილისის მერიის, ჯანდაცვის რეფერალური ფონდის, გამგეობებისა და ადგილობრივი რაიონული მუნიციპალიტეტების ფინანსური მხარდაჭერით. Ასევე ქირურგიის ეროვნული ცენტრი აქტიურად თანამშრომლობს კერძო სადაზღვევო კომპანიებთან. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ საქართველოში სახელმწიფო ძალიან ბევრ სამედიცინო სერვისებს აფინანსებს, რითიც ძალიან კმაყოფილია მოსახლეობა. ონკოლოგიაში 100% ხდება დაფინანსება, როგორც ონკოქირურგიის, ასევე ქიმიოთერაპიის, ქიმიოთერაპიის. PET-CT-ის კვლევა არის შედარებით ახალი. Ამ ეტაპზე ძირითადად ფინანსდება მერიის და გამგეობების მიერ, თუმცა ჯანდაცვის სამინისტრო ასევე განიხილავს მის დაფინანსებას საყოველთაო დაზღვევის პრინციპებით.
Ძალიან საინტერესო კონფერენცია იყო, მე გახლდით ამ კონფერენციაზე. ეს რამდენად სიახლე არის ონკოლოგიაში საქართველოში? აი ეს სიახლეა, ანუ რა თქმა უნდა არისო აქამდე დანერგილი ასე ფართოდ და ეხა უკვე ჩვენს ქვეყანაშიც შესაძლებელია რომ პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფია ჩავიტაროთ. იცი რა არის აქ გარდა იმისა რომ ზუსტი ლოკალიზაცია, ზუსტი ზომები, გავრცელების ხარისხი, სიმსივნის ირგვლივ ლიმფური კვანძებში რამდენად არის წასული, რამდენად არის მეტასტაზური დაზიანება, გარდა იმისა რომ იძლევა აი ამ უტყუარ სურათს და მართლა ალტერნატივაა ონკოლოგიაში პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფია უკვე მთელ მსოფლიოში და ძალიან კარგია რომ უკვე საქართველოში, გარდა ამისა წინასწარმეტყველური ფუნქციაც აქვს ამ კვლევას. ახლა მე იქვე საუბრე რამდენიმე პროფესორს, მათ შორის ქართველებსაც, მათ შორის ქირურგიის ეროვნული ცენტრის გენერალურ დირექტორს და მითხრეს რომ არის ასეთი შემთხვევებიც, როდესაც აი გენეტიკაში დაუშვათ არის ადამიანს აქვს სიმსივნე და აი ტარდება პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფია და აი იქ რაღაც უჯრედულ დონეზე უკვე მინიშნება არის იქ იმისკენ რომ ამ ადამიანს შეიძლება ამ კონკრეტული ორგანოს სიმსივნე განუვითარდეს. ეს არის დიაგნოზი და ეს არის მეთოდი, რის გამოც ქართველები სხვადასხვა ქვეყნებში დადიოდნენ. რა თქმა უნდა, პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფიის გამო ძალიან ხშირად ჩვენი მოქალაქეები მიდიოდნენ თურქეთში, ისრაელში, გერმანიაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ძალიან სოლიდური იყო წარმომადგენლობა, ანუ ვინც ესწრებოდა გერმანიიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ესპანეთიდან და პირდაპირ ონლაინ ჩართვა იყო ასევე იაპონიიდან, იაპონელი პროფესიონალები მა გაგვიზიარეს თავისი გამოცდილება, საინტერესო შემთხვევების განხილვა იყო. მოკლედ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ შეიძლება თქვა რომ აი ამ ძალიან ვერაგ დაავადებასთან მიმართებაში მსოფლიო კიდევ ერთი ნაბიჯი განვითარდა. დიდი ორი ნაბიჯია გადადგმული, მეცაც გეტყვი, სამი თუ არა. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის მართლა უალტერნატივო კვლევა და მე როგორც გითხარით კონფერენციის დასრულების შემდეგ მე ძალიან ამაყი ვიყავი რომ ტელეკომპანია იმეც გადმოგვცეს სერტიფიკატი ქირურგიის ეროვნულმა ცენტრმა კიბოსთან ბრძოლაში მხარდაჭერისთვის, ხო, ეს სიგელი ანუ ჩვენს ტელევიზიას და ჩვენს კედლებს დაამშვენებს. მე შეგახსენებთ რომ ჩვენი რუბრიკის სპონსორია ქირურგიის ეროვნული ცენტრის ახალი ციფრული პეტ-სიტი. რუბრიკას წარმოგიდგენთ ქირურგიის ეროვნული ცენტრის ციფრული პეტ-კატე.